გამოვარცხე ჩემი. სამდე არავინ არ არის. ჩემი წინაშე და იმამ ნაყარი. მის ნამჩი რა გევეტარებოდი ნაყვარები. ახლა ნაყვარები მე რა ვიცი ნაყვარები თუ არ ბიჭო, იყიდე და მიყიდე. მე რა ვიცი ნაყვარებია? რა? რა არ იცი, მუხტად რომ მოქცევს უნდა მიხვდე დაუკვირდე. მუხტად ზოგადად ტვინი არა უნდა. არა, გამოძიებაზე გავაკეთებ ისე ხილი რომ ვიყიდო, ნაყვარებია თუ არა. როგორ შეიძლება? ყველა ერთი სუგი არ არის ადამიანი. ზოგი მანათი მშოვნელია, ზოგი ათი მანათი. ერთჯერ მეც კი შევწვდი ესე ქუთაისში. მოიტანა საფულე რაღაცეები და უფროულობა იქით აქითა. ეფა როცა წავიდე? როცა გინდა. ჰა? როცა გინდა. თუ დავიდოთ ცოტა კიდე. რა დაგინდა? ეფას ე აგერ აქ ვოდკა. ვოდკა აქ აქ გადასასმელი. ყველანაირი არის, რომ მეიწყინდათ. ნამდვილად მაგის გარდა კიდე არის. ამას სასმელი არ ექნება? მაგის გარდა სავსე მაქვს კიდე ეგ. ო, აგერ არის ბევრი სასმელი. რაც გინდა. ეგ აღარ სვავს მე. ესე სვამს ხანდიხან. ხო, ყობო. ხო, უთხარი და არ მეწო. არა, არა, ესე არ სვამს. შენ ხანდიხან კი სვამ. ეგ აღარ სვამს. სვამ სათრობად კი არა. სათრობად, არა სათრობის თავი გაქვს შენ სათრობად. ერთი რომ მყარ. ერთი რომ მყარ მეც ვიცი რომ სვამ. ერთი რომ მკა და შენ მე ძმაკაცები ხართ უკვე. ხო, სათრობად რა. ვოდკასაც სვამ? ვოდკას. სვამს კიდე. ყოველ დღე სვამს სადილზე რა. სვამს კიდე ყოველ დღე სვამს სადილზე. ახლა რომ მოვდიოდი აქა დავიდი. ე ბატონო. აი ისი მწვადეც იყო, მაგრამ ეს ამას არ დავოძახე, იმიტომ რომ დიეტაზე არის და შეიძლება. მაგას უნდა დაანახო თითი, საჭმელი არა. მალადეს ვიძი. ადამიანი როცა არის ყველაფერში უნდა დადებაშიაც და აბა რა მაქნის არა. არა უკვე აღარაფერია. ვაჟა სამი თვე იყო გარეთარგვა. აი ეგ. მერე ხო გითხარი როცა გინდა გასვლა ბაზარში რაღაცა მithარ. მე უთხარი ამას, არ გითხარი? შენ ხარ დღესაც ჩემ მარჯვენა. რას ქვია ის? ბაზარი მიდე ის ესე მა პირიქით ის მიძახ. რაღაც რო შენი ვოდკის დადებაა ბიჭო. ბაზარში ვოდკისაც მანათი. ბაზარ ვაკეთებ. ვაკეთებ ხოლმე. არა, ხუთშაბათს წავიყვანე ხორცი უნდოდა და დამირეკა თუ შეგიძლია ბაზარში წამიყვანე და წავიყვანე ხორცი იყიდა და წავიყვანე სახლში მე..